რამ შეიძლება შვილი მიგდება უდაბნო სახლში. მიშველეთ ვინც ხამდე. სასწრაფოდ, უპირობოდ ვიტყობ აღსრულების შეჩერებას, რომ გამოსახლება არ მოხდეს, რომ შეჩერდეს ეს ყველაფერი, ეს სიტუაცია და ადამიანები დარჩნენ თავის ოჯახში, მისცენ დაბალ პროცენტიანი სასწრაფი და შეინარჩუნონ ოჯახები. ილია სულუკიანი გამოვიდა ტელევიზორში ამ იპოთეკასთან დაკავშირებით და მისი სიტყვების ანალიზზე მე გავაკეთე განცხადება ორჯერ. დამაწერინეს განცხადება და გავუშვი. ოთხი თვე გადის და პასუხი არ მაქვს. ჩემ შვილს აქვს იპოთეკით დატვირთული ბინა. ორი თვეა პროცენტი არ გადაგვიხდია. ეხლა ვიბრძვი იმის გულისთვის და კიდევ ვიმართავ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, თუ უნდა ბიძინა ივანიშვილს რო ხალხმა მისცეს ხმა, იმას სხვა ეუბნება ხალხი რომ მე შენ ფულით დამეხმარე, თუ გადაავადოს, გააკეთოს ეს გრძელვადიანი სესხები და ხალხს მისცეს საშუალება რომ ხალხმა გადაიხადოს ეს სესხები. გადავარდა სააკაშვილი, აღარ არსებობს სააკაშვილი. ანალოგიურს აკეთებენ ესე. მაგას რაგანაა ხალხი გონია შტერი. არაფერს არ უნდა შეგვიძლია ხალხს არაფერი. განიხილავს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი ჩვენ საქმეს, რომ გამოსახლება არის და გაჭირვებული ხალხი არის და ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, მაგრამ ერთს ვფიქრობ და ვიცი ის, რომ ეს გაჭიანურდება ასე რამოდენიმე დღე და თვეც და შეიძლება ორი თვეც მიყვეს და არჩევნების შემდეგ ანალოგიური დარჩება რაც სიტუაცია ამ წუთში ხალხში. გუშინ ერთი გამოასახლე, ხვალ მეორე გამოასახლებენ, ზეგ მესამეს, ზოგი თავს დეიწვევს და ამას ჩვენი მთავრობა არ უყურებს. და აპირებთ, რომ შეისწავლოთ ეს საკითხები და რამე კონკრეტული გადაწყვეტილება არ იჯერებთ რამოდენიმე ვარიანტი.